კულტუროლოგიის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კატეგორია გახლავთ წესრიგი. ჩვენ უკვე განვიხილეთ კულტურის ძირითადი ცნებები: თავისუფლება, ღირებულება, მიზანი, მიზნისა და საშუალების იერარქიული შკალა, იდეალი, ჯერარსი, საზრისი, სიმბოლო, ნორმა. ყოველი მათგანი კულტურის რომელიმე სუბსტანციური მომენტის ამსახველია. მათ გვერდით არსებობს ცნება, რომელიც კულტურას მის ტოტალობაში ასახავს. ესაა წესრიგი. თუ მოვინდომებთ ფუნქციურად კულტურის, როგორც მთლიანი მოვლენის მოკლედ განსაზღვრებას, ის შეიძლება ასეთი იყოს: კულტურა არის ჰუმანიზებული წესრიგი. ესე იგი, კულტურა იქაა, სადაც ადამიანური ნორმებით დამყარებული წესრიგია. ეს იმდენად აშკარაა, რომ კულტურულობა და წესიერება, წესრიგი, ხშირად სინონიმებადაც კი გამოიყენება. კულტურულ ადამიანზე იტყვიან: წესიერი კაციაო, უკულტუროზე უწესოაო. ადამიანის წესიერება ნიშნავს მის ცხოვრებას წესების მიხედვით. ამ შემთხვევაში წესები იგივე ნორმებია. ამიტომ ადამიანის წესიერება ზოგად ადამიანური ღირებულების ნორმით ცხოვრება, რაშიც გამოიხატება მისი კულტურულობა. ესე იგი, კულტურულ ადამიანად ჩაითვლება ის, ვისი ცხოვრებაც ასე თუ ისე მოწესრიგებულია ეროვნული და ზოგად საკაცობრიო ღირებულებების ნორმებით. წესრიგი ეწოდება საგნების, ელემენტების რაღაც ნორმებით, წესებით განპირობებულ თანაარსებობას. აქედან გამომდინარე, ერთი მეორისაგან უნდა განვასხვაოთ ორი სახის წესრიგი. პირველი: ბუნებაში გაბატონებული სტიქიური წესრიგი, ანუ საკუთრივ ბუნება, და მეორე: ჰუმანიზებული წესრიგი, ანუ კულტურა. ბუნებაში არსებული წესრიგის სტიქიურობა იმაში მდგომარეობს, რომ მასში ღირებულებითი, ანუ ადამიანური ფაქტორი სრულიად გამორიცხულია. რაც შეეხება ჰუმანიზებულ წესრიგს, აქ იგი მთლიანად ღირებულებით ფაქტორზეა აგებული. თავის მხრივ, ჰუმანიზებული წესრიგიც ორი სახისაა: ერთი, რომელიც აგებულია ეროვნული და ზოგად საკაცობრიო ღირებულებათა ნორმების მიხედვით, კულტურის ყველაზე ჯანსაღი და მისაღები გაგება სწორედ ასეთ წესრიგს ეწოდება; მეორე, როცა წესრიგი მყარდება არა ეროვნული და ზოგად საკაცობრიო ნორმების მიხედვით, არამედ ადამიანთა გარკვეული ჯგუფისათვის მისაღები ღირებულებების ნორმების მიხედვით. იგი შეიძლება განვიხილოთ, როგორც თავისებური სეპარატიზმი კულტურის სფეროში, ან სექტანტობა რელიგიაში. იმისათვის, რომ ვაჩვენოთ წესრიგის, მოწესრიგებულობის არსებითი მნიშვნელობა კულტურისათვის, განვიხილოთ მიხა კოწერეთლის თვალსაზრისი სოციალურობის რაობის შესახებ. მას მიაჩნია, რომ სოციალურის შესწავლის გამართლებული გზაა მისი ცალკეული ელემენტების გამოყოფა და ანალიზი. ამ მიზნით ის მიმართავს სოციალურის დეგრეფისეულ კლასიფიკაციას. აქ მიხა კოწერეთლისთვის სულაც არ აქვს მნიშვნელობა იმას, თუ რამდენად სრულყოფილია სოციოლოგ დეგრეფის კლასიფიკაცია. მისთვის მთავარია უჩვენოს, რომ ნებისმიერი კლასიფიკაციით კულტურის ელემენტად მიჩნეული მოვლენა იმდენადაა სოციალური ბუნებისა, რამდენადაც იგი წარმოადგენს მოწესრიგების კონკრეტულ სახეს. დეგრეფის კლასიფიკაცია ითვალისწინებს სოციალურის შემდეგ ელემენტებს: პირველი, ეკონომიკა; მეორე,
გამრავლება და აღზრდა ოჯახი, მესამე ხელოვნება, მეოთხე რელიგია და მეცნიერება, მეხუთე ზნეობა, მეექვსე სამართალი, მეშვიდე პოლიტიკა. წერეთელი აღნიშნულ შვიდ ელემენტს უმატებს მერვე ელემენტსაც. ესაა ენა. შემდეგ იწყებს სათითაოდ განხილვას, რის შედეგადაც ადგენს. პირველი. ნება მომეცით წაგიკითხოთ მიხაკო წერეთლის ციტატა. ყოველი ეკონომიკური მოქმედება აუცილებლად მიმდინარეობს შეთანხმებულ მიზანთა მიხედვით, წინათგან ზომილ და მოწყობილ გზაზე. იგი მოწესრიგებული. მიხაკო წერეთელი, ერი და კაცობრიობა. მეორე, ყოველი საზოგადოების გენეზიურ მოვლენას სოციალური მხრით ახასიათებს მოწესრიგება ცოლქმრობისა, შობელთა და შთამომავლობის ურთიერთ შორის განწყობილებათა. მესამე, ხელოვნებაც, რომელიც ეხება ადამიანის ესთეტიკას, გემოვნებასა, ვნებათა, არის მოწესრიგება შეერთებულ ადამიანთა ესთეტიკისა, გემოვნებისა, ვნებისა და სხვა უმაღლეს სულიერ მისწრაფებათა გამოჩენისა. მეოთხე, სარწმუნოებაც და მეცნიერებაც სოციალური მოვლენანი არიან, მოწესრიგებანი ადამიანის ცოდნისა, რწმენათა და მსოფლიო შეხედულებათა. მეხუთე, ზნეობა არის მოწესრიგება ადამიანთა ოფაქცევისა. მეექვსე, სამართალი არის მოწესრიგება ადამიანთა ყველა ისეთ ოფაქცევისა, რომელსაც მათ უნდა მისდიონ ან ნებაყოფლობით აღიარებულ, ან ძალით დადგენილ ვალდებულებათა აღსრულებისათვის. მეშვიდე, პოლიტიკა არის ერთი მხრით ისეთი მოწესრიგებული ფუნქცია საზოგადოებისა, რომელიც მიმართულია მისი გარეგანი დაცვის მიზნისაკენ და აგრეთვე სხვა მოწესრიგებულ საზოგადოებათა შორის კავშირის დასაჭერად. მეორე მხრით იგი ისეთი ფუნქციაა საზოგადოებისა, რომელიც უმაღლესად თვალყურს ადევნებს მოწესრიგებულ სოციალურ თანამშრომლობას და ცდილობს კანონგაზომილი მიმართულება მისცეს ყველა სოციალურ მისწრაფებათა და მიზანთა. მერვე, რაც შეეხება ენას, ისიც არის აგრეთვე სოციალური მოვლენა, მაჩვენებელი საზოგადოებრიობისა, აგრეთვე ერთგვარი მოწესრიგებისა, რომელიც საუკეთესო ნიმუშია ძალდაუტანებელ და თავისუფალ მოწესრიგების. ციტატის დასასრულს. ყოველივე ამის შემდეგ წერეთლის დასკვნა ასეთია. ყველაზე მოხსენებული მოვლენა წარმოადგენს მოწესრიგებას ერთად მცხოვრებ ადამიანთა ამა თუ იმ მოქმედებისა, რომელიც მიმართულია რომელიმე მიზნისაკენ, ამა თუ იმ მოთხოვნილების დაკმაყოფილებისკენ. ციტატის დასასრულს. იბადება კითხვა: წერეთლის მსჯელობა ეხება სოციალურის ბუნებას. ჩვენი თემა კი კულტურაა. კულტურა როგორც წესრიგი. რა კავშირია მათ შორის? წერეთლის მტკიცება სოციალურის მოწესრიგებულობის შესახებ ადასტურებს კულტურის წესრიგის სახით არსებობას. ლოგიკის ენაზე თანხმობადია ისეთ ცნებები, რომელთა მოცულობანი მთლიანად ან ნაწილობრივ ერთმანეთს ემთხვევა. შეგიძლიათ ნახოთ კოტე ბაქრაძის ლოგიკა. კულტურისა და სოციალური ცნებები თანხმობადნი არიან, ვინაიდან მათი მოცულობები მთლიანად ემთხვევა. რაც სოციალურია, ის კულტურულიცაა, ხოლო რაც კულტურულია, ის სოციალურიცაა. საგნის კულტურულობა ნიშნავს საგნის უნარს იყოს საზოგადოებრივი ურთიერთობების მატარებელი. იყოს ფორმა, რომელშიც ადამიანი არსებობს მეორე ადამიანისათვის,
საზოგადოება ადამიანისათვის. Შეუძლებელია ისეთი სოციალური, რომელიც კულტურულიც არ იქნებოდა. Ისეთი კულტურის საგანიც შეუძლებელია, რომელიც ამავე დროს სოციალური ბუნების მატარებელი არ იქნებოდა. Აქედან გამომდინარე, ბუნებისა და კულტურის დაპირისპირება მოცულობის თვალსაზრისით, ბუნებისა და სოციალურის საზოგადოების დაპირისპირება. ამერიკელი ანთროპოლოგის გუდინაფის აზრით, მას კულტურად მხოლოდ სულიერი კულტურა მიაჩნია. Კულტურა არაა მატერიალური მოვლენა. Იგი არც ნივთებია და არც ადამიანის ქცევები ან ემოციები. Უფრო მეტად, იგი არის ამ ნივთთა ორგანიზაცია. Ესა ფორმა ნივთებისა, როგორც იგი წარმოუდგენიათ ადამიანებს აზროპრივად, როგორც აღქმების ნიმუშები ერთიმეორესთან მთლიანობაში დაკავშირებულნი და მათი ახსნაც, რომელსაც ქმნის ადამიანის გონი. ერთი სიტყვით, მისი აზრით, კულტურა საგანი კი არ არის, არამედ საგნის ორგანიზებულობა, ესე იგი წესრიგი, რომელიც შეტანილია მასში. დასკვნის სახით ვთქვათ, სოციალურის მოწესრიგებულობა სხვა არაფერია, თუ არა სოციალურის კულტურის სახით არსებობა, ესე იგი წესრიგი. მოწესრიგებულობა უშუალოდ სოციალურობის ნიშანი კი არაა, არამედ სოციალურში კულტურის სავალდებულო ნაკადის შეჭრა. საბოლოოდ ეს ნიშნავს, სოციალურ შინაარში შეიჭრება სულიერება, როგორც კულტურის არსებითი მხარე და ღირებულებების ნორმებით მოაწესრიგებს მას. სოციალურისათვის წესრიგის მოუცილებლობა, რასაც ხას უსვამს მიხა კოწერეთელი, მისგან კულტურის მოუცილებლობა. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის.